მადლობა თამთას და სტუდიაში შემოგვერთა უკვე დღევანდელი შუადღის ბოლო სტუმარი. წარმოადგინოთ თემა 2014 წლის სექტემბერში გერმანიის ქალაქ ინგოლშტადტში საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს მხარდაჭერით ქართული კულტურის დღეები გაიმართება და ის ინგოლშტადტის ქართული კამერული ორკესტრის 50 წლის იუბილეს მიეძღვნება და ჩვენი სტუმარია კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრის მოადგილე ბატონი ბადრი ბაგრატიონ-გრუზინსკიმ. მოგესალმებით, ქრისტე აღსკაფთ. ემზადებით, როგორც ვიცით, უკვე რამდენიმე თვე არის დარჩენილი, მაგრამ მინდა კითხოთ კონკრეტული დეტალების შესახებ. ბატონ ბადრი, როგორც ვიცით, ეს კონცერტი გაიმართება გერმანული მხარის მხარდაჭერით, ხო? ეს მათი ინიციატივით იყო, ესე იგი ბურგამისტრმა მიგვიწვია, ქალაქ ინგოლშტადტის ბურგამისტრმა მიგვიწვია და ბავარიის მხარის კულტურის მინისტრმა. 50 წელი უსრულდება ქართულ კამერულ ორკესტრს. მოგეხსენებათ, 74 წელში დაარსა აზმაი ფარაშვილმა ეს ორკესტრი. 23 წელია უკვე ესენი მოღვაწეობენ გერმანიაში და დიდი პატივისცემა და სიყვარული დაიმსახურეს არა მარტო გერმანიაში, არამედ გერმანიის ფარგლებს გარეთაც, იმიტომ რომ მიწვევები აქვთ და გადაწყვიტეს აღნიშნონ ამ ორკესტრის საიუბილეო თარიღი. გერმანიის მხარემ გადაწყვიტა და ჩვენ ვართ მიწვეული სტუმრები. ისე მოხდა, რომ ხარჯებსაც კი ისინი იღებენ ყველანაირს თავის თავზე, ესე იგი თეატრის იჯარას, ტერიტორიის გამოყოფას, იმიტომ რომ მათ მოითხოვეს არა მარტო კამერული კონცერტი მოვაწყოთ, არამედ წარმოადგინოს საქართველოს თავიანთი ფოლკლორი, მხატვრობა, ესე იგი სამზარეულო და ასე შემდეგ. როგორც ვიცით, ერთი კვირის განმავლობაში გვითმობენ მოკლედ ქალაქს და ისიც ვიცით, რომ ცალკე კულტურის სამინისტრო ყავს, ცალკე განყოფილება არის, ხო, როგორც ვიცით ბატონ ბაძრი, და სპეციალური მოწვევა მოდის იქედან, რომ სპეციალური მოწვევა მოდის კულტურის სამინისტროზე და გთხოვენ, რომ აი ჩვენ დავაკომპლექტოთ, ესე იგი შემოქმედებითი კოლექტივები, ვინც წავა გერმანიაში. ჩვენ გვინდა, რომ წავიღოთ ფოლკლორი, რა თქმა უნდა, ჩვენი კლასიკური მუსიკის შემსრულებლები მთელ მსოფლიოში იცნობენ და მაგას ითხოვენ პირველ რიგში, ეთნოჯაზი უნდათ და ჩვენი სამზარეულო, ჩვენი ღვინოები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. კიდევ ბაგ ხალხური კუთხით ვინ იდის? იცით, ჯერ არ გადაგვიწყვეტი, ამიტომ ფაქტიურად აი წარმომადგენელი ვინც იყო დათო ცხადაიამ, რომელიც იყო ჩამოსული ორკესტრის მენეჯერია, გუშინ გაფრინდა. ესე იგი პროექტი გვაქვს უკვე, მაგრამ ახლა უნდა დავსხდეთ და ჩვენ არ გვინდა ცალსახად გადავწყვიტოთ ის კულტურის სამინისტრო ვინ წავა. ჩვენ გვინდა, რომ ცოტა ფართე წრე ჩაერიოს ამ დღეებთან დაკავშირებით და გადაწყვეტილებას მერე მივიღებთ. თუ იქნება ქალაქური მუსიკის, რა თქმა უნდა, უნდა იყოს, იმიტომ რომ საქართველოს ქალაქური მუსიკის გარეშე არ შეიძლება. ცალკე გვაქვს ქალაქური მუსიკა, ქართული მუსიკა ცალკეა და ქალაქური ცალკეა, რომელიც სხვა ქვეყნების ანალოგი, მე მგონი სხვა ქვეყანაში არ არის ანალოგი, რომ ქალაქური მუსიკა ცალკე იყოს. ეხლა შეეხება კონცერტის მონაწილეებს, ხომ არ არის მოწვეული სოლისტი მაგალითად, იმე ისეთი წარწობა. იცით რა საქმე, ჩვენ ესე იგი შემოდგომაზე ოქტომბრის თვეში ინგოლშტადტის ორკესტრთან ძალიან ისეთი მჭიდრე ურთიერთობა გვაქვს. თვითონაც აღნიშნეს, რომ კარგია, აი ადრეოს არ ქონდა გაწყვეტილი იყო კონტაქტები და მოეწყო ესეთი ძალიან საინტერესო კონცერტი. ჩამოვიდა კამერული ორკესტრი ინგოლშტადტიდან და ჩვენი მხრიდან კიდე ქართული სიმფონეტა, რომელიც მართლა მაღალი დონის მუსიკოსებით არის დაკომპლექტებული, მოვაწყეთ კონცერტი რუსთაველის თეატრში. შესრულდა სულხანცინცაძის სიმფონია და მერე მოხდა ესეთი რამე, რომ ორმა ორკესტრმა შეასრულა ერთი ნაწარმოები ერთდროულად. დირიჟორობდა შესანიშნავი დირიჟორი არიელ ცუკერმანი, თვითონაც აღწევანებული იყო აი ამით, რომ ორ ორკესტრ ერთდროულად დირიჟორობდა. მოცარტის მეორე სიმფონია შეასრულეს და ძალიან ბევრი დაიწერა გერმანიის პრესაში ამასთან დაკავშირებით. ეტყობა სიმფონეტას აუცილებლად წავიყვანთ. და თვითონ ითხოვე, რომ ანალოგიური კონცერტი გვინდა იქაც ჩატარდესო. და არელ ჯუკერმანი, რომელიც ნუ იცით, რომ სუმიწვევებით არის სხვადასხვა ქვეყანაში, თვითონ თქვა, რომ მე აუცილებლად ჩამოვალო მაგ დღეებზე და უნდა ვიდირიჟორო ანალოგიური კონცერტი, მინდა ეხა ინგოლშტადტში ჩავატარო. უკვე ძალიან საინტერესო კვირეული არის. კი, მე მგონი ხომ არ იგებნება, თქვა ჩვენ რომ მასპინძლოთ უკვე მათ და აი აქ გავმართოთ კვირეული ბავარიის. იცით რა, არის ესეთი პროექტი,
იყო მოლაპარაკება, მაგრამ გარკვეული მიზეზების გამო ჯერ გადაიდო. მათ უნდოდათ ჩამოსვლა ფოთში ზაფხულის პერიოდში და უნდოდათ მოეწყოთ ბავარიული ლუდის ფესტივალი და პლუს ბავარიის კულტურის დღეები. ნახოთ, როგორ მოესწრება. То есть ორი დიდი ღონისძიება, ერთ წელიწად ცოტა არ იყოს გაგვიჭირდება მაგის გაკეთება, მაგრამ მაგაზეც არის ლაპარაკი და მოლაპარაკები. გვინდა საერთოდ დავახლოვდეთ ხა ბავარიას ისეთი მდიდარი მხარეა, როგორც შემოქმედებითიათ, ასევე იცით, რომ ერთ-ერთი მდიდარი მხარე არის გერმანიაში ბავარია და რაც მეტი კონტაქტები ექნება და ვიუტიეთებთ, ვით უკეთესია. ბატონო, როგორ მოხდება მონაწილეთა შერჩევა, ვინც წამოწავა ამ შემთხვევაში ამ კულტურის დღეებში და ვინც მიიღოს მონაწილეობას? ძალიან ხშირია ხოლმე დავამატე გულისყვეტა, რომ აი ის იმსახურებდა, ეს არ იმსახურებდა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ხალხური შემსრულებლების და ბევრი კარგი მუსიკოსებისგან დაგვიწერდა საქართველოში, ისევე როგორც ხალხური, ისევე როგორც ქალაქური, ასევე ძალიან ბევრი კარგი მუსიკოსია მოკლედ ქართველი და როგორ მოხდება ხო კულტურის სამინისტრო თუ ეს არა მე ხარ ნიშნე რომ კულტურის სამინისტრო საქართველოს გადაწყვეტილებას დავეკითხებით ყავს ჩვენ სპეციალისტები როგორც ფოლკლორში ასევე კლასიკურ მუსიკაში და გავიზიარებთ მათ სას და ისე მოხდება მხოლოდ და მხოლოდ მათი გაგზავნა აქედან ძალიან საინტერესოა ჩვენ გვიდა რომ წარმატება გისურვოთ ბატონო ბადრი ძალიან ცოტა დრო გრჩება და მინდა იმ რეგიონალურ კონცერტების შესახებაც კითხოთ და პროექტების შესახებ რომლებიც იგეგმება მომავალში ესეც გავაცნოთ მაგ ტელემაყურებელს რეგიონალური ისინი არ იგეგმება დაგეგმილია და უკვე წელიწადია მუშაობთ ამ თემასთან დაკავშირებით საქმე იმაშია რომ თბილისის ცენტრი ჩვენი კულტურა არ შეიძლება შემოიფარგლებოდეს მარტო თბილისით თუ რეგიონებში არ მოვიძიეთ ნიჭიერი ხალხი მარტო თბილისი პირდაპირ გეტყვით რომ ესეთ სიტყვას ხარ ვერ გაქაჩავს ჩვენი კულტურის აღმავლობას ფინან გამომდინარე ერთი წელი ამუშავებთ შარშენ 106 კონცერტი ჩავატარეთ რეგიონებში სხვადასხვა სასწავლებლებში სახელოვნებოზეა ერთად ლაპარაკი 85-მდე მუსიკალური და სახელოვნებო სკოლა უკვე შემოვიდა ჩვენს დაქვემდებარებაში, ოღონდ შემოქმედებითი კუთხით თვითონ მოითხოვეს, რომ გაუკონტროლოთ და დონე აიწიოს. აი ახლა მიმდინარეობს სწორედ პროცესი, ეს არის ტრენინგები პედაგოგებისთვის, კონსერვატორიის პროფესურა დადის სხვადასხვა რეგიონებში და უტარებს ამ ტრენინგებს, რომ აამაღლოს პედაგოგების დონე. ესევე დაგეგმილია სამხატო სკოლებისთვის, სახელოვნებო სკოლებისთვის. რეგიონებისთვის მე მგონი ჩვენ ძალიან ბევრს ვაკეთებთ უბრალოდ ისე რომ მედია საშუალებებს ნაკლებად დაინტერესებთ ხოლმე უკაც რაღაც მაგას ვამბობთ ესეთი საკითხები ხოლმე. მაგრამ მართლა დიდი მუშაობა ტარდება, ახლა ტარდება შესანიშნავი ესეთი კონკურსია, მომავლის მწერალი მაღალმთიან რეგიონებში დადიან, აწერინებენ თემებს და მერე რომელიც ისე რომ მათ ძალიან დიდი სტიმულია და ძალიან დიდი ხელშეწყობა აჭირდება იმიტომ არის ძალიან საინტერესო არის ჩვენი ქართული საბრძოლო ხელოვნება. ხომ არ იგეგმება რომ აი გერმანიის ტურში ჩართოთ აი ესეც იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში უცხოელები როდესაც ნახულობენ არიან გაგრძელებული კეთახებთ ახლა შესაძლებელი აზრი მოგვაწოდეთ პოდკასტ დავეკითხებით კიდე ამ შემთხვევაში შენი აზრი შეიძლება გაითვალისწინებული იყოს მე მგონი სულ უნდა მე ვიგებთ ხოლმე იმიტომ ეკითხებით აზს შემოქმედებს ხელოვან ხალხს თქვენაი ჟურნალისტებს და ვიზიარებთ ხოლმე იმ წინანდადებას რომელიც არის ჩათვალეთ რომ ეს აუცილებლად გაგიხსნება ძალიან ძალიან მომეწონა ეგ იდეა მოწოდებული იდეა ძალიან კარგი ძალიან დიდი მადლობა არაფრის არ ძალიან მადლობა წარმატებას გისურვოთ და რა თქმა უნდა კიდევ ხშირად უნდა გვესტუმროთ ახალი თემებით ახალი იდეებით ჩვენ მზადდებით რომ დაუთმოთ ჩვენი გადაცემის გარკვეულობებს და ვისაუბროთ ამ თემებზე. ყველა თქვენი ინიციატივა გავაჟღებთ. ჩვენი გადაცემის დროს სამოიწურა ირაკლი ჩვენ ერთმანეთს ტელემაყურებელს ორ შაბათამდე ვიმშვიდობ